ამერიკაში პრეზიდენტის ვიზიტი იყო პრეზიდენტის პრესპიკერის მანანა მანჯგალაძის საგანგებო ბრიფინგის თემა. მიხეილ სააკაშვილის მთავარი გამოსვლა 23 სექტემბერს იგეგმება. დღევანდელ ბრიფინგზე რთული სეზონის დაწყებასა და ქვეყანაში ტურიზმის განვითარებაზეც იყო საუბარი. მანჯგალაძემ აღნიშნა, რომ რთულის წარმატებით ჩასატარებლად სახელმწიფო გლეხების ხელშესაწყო პროგრამას განახორციელებს. საქართველოს პრეზიდენტი არ იყო ორიენტირებული მხოლოდ შიდა პრობლემატიკაზე. გამოსვლაში აქცენტები უფრო გლობალურ საკითხებს მოიცავდა, რომელიც პრობლემაა საქართველოსთვისაც და რომელთა დაძლევა საქართველოს მთავრობა ცდილობს. პრეზიდენტი შეეხო განათლებისა და ჯანდაცვის სფეროს, სიღარიბის დაძლევას, რომელიც პოლიტიკური სტაბილურობის ერთ-ერთი ქვაკუთხედია. ამასთან დაკავშირებით მისი მოსაზრებები გააცნო დამსწრე საზოგადოებას. შემდეგ ის შეეხო ადგილობრივი ბიზნესის განვითარებასა და შესაბამისად საქართველოში საკმაოდ მოქმედ კორუფციის წინააღმდეგ გამოცხადებულ ბრძოლას, რომელიცაც საქართველოს პოსტსაბჭოთა სივრცეში შეიძლება სამაგალითოდ ჩაითვალოს, თუმცა ეს არ არის საბოლოო შედეგი. ასევე აქცენტი გაკეთდა ეკოლოგიაზე, რომელიც სრულიად სხვა კუთხით იქნა გამოტანილი ამ გამოსვლის დროს. საქართველოს პრეზიდენტი ოკუპირებულ ტერიტორიებზე არსებულ ეკოლოგიურ პრობლემას შეეხო, უფრო კონკრეტულად აფხაზეთს, რომელიც დაკავშირებულია სოჩში მიმდინარე 2014 წლის ოლიმპიადისთვის დაწყებულ სამუშაოებთან. ამ მიმართულებით ჩატარებულმა და მიმდინარე სამუშაოებმა შესაძლოა სულ მალე გარემოს დაცვის მხრივ სერიოზული საფრთხე შექმნას და ეს საფრთხე არ იქნება მხოლოდ საქართველოსთვის და მხოლოდ რეგიონისათვის. შავი ხვრელების წინააღმდეგ ბრძოლაში პრეზიდენტმა დახმარებისთვის საერთაშორისო თანამეგობრობას მოუხმო.